თამაშობს, რომ არის ბედნიერი. აი მაგალითად, აი ეს დღეს რო სოციალური ქსელების ეპოქა წარმოაჩენს, რომ ძალიან ბედნიერი ოჯახი. სინამდვილეში შეიძლება სრულიად პირიქით არის. აი იქ რაღაცას დადებს, იქ რაღაცა პატარა ვიდეოს თუ ფოტოს თუ რაღაცას და რომ ხალხმა ნახოს როგორი ბედნიერია. მე ვფიქრობ, რომ ის რომ მართლა ბედნიერი იყოს, იმაზე დაფიქრდებოდა, რამდენი უბედურია და რატო ანანიებს მაშინ, შენ თუ მართლა ბედნიერი ხარ. მაგრამ მე ვფიქრობ, არ არის ბედნიერი და იმიტომაც უნდა რომ წარმოაჩინოს, სხვებს დაანახოს, რომ ბედნიერი. თუმცა ეს მაინც არ აბედნიერებს. აი მართლაც ბედნიერი რო იყოს, მის ბედნიერებას არ დაჭირდებოდა შევსება ვიღაცის ეგრეთ წოდებული ლაიქები. არ დაჭირდებოდა ამას შევსება. ის თვითონაც უკვე იქნებოდა ბედნიერი. და არ დაჭირდებოდა რომ კიდე ვიღაცას ტაში დაეკრა, ო რა კარგად.